Მნიშვნელობა არა აქვს პროცენტს, როგორც უჩვენებდნენ ეს აბსოლუტურად არალეგიტიმური ადამიანები, სტრუქტურები, სამხედროები, იმიტომ რომ ეს იყო უკრაინის კონსტიტუციის დარღვევით ჩატარებული ღონისძიება, საერთაშორისო სამართლის იგნორირებით ჩატარებული ღონისძიება, პრინციპის დონეზეც ხოლო შესრულება, როდესაც ეს ხდება შეიარაღებული ადამიანების კონტროლის ქვეშ. Nu, ideea este că dăm atâtea factoria, risapul zălzet, srulii ignorire bizgarda, scoara perișei izleba, civilizabili samcaros, aganda, imedi maxro, sakartolo, mie putunebam samcaros, olșim tvașit stilops, mie putunos, macioris, helisu plevisum hridanat, ikneba, igive, dăm atâtea buleba. Da, raunda mohteșem, de galbat mkit hautom, esari, soreti sancție bisada izolației ena, რომლის გარდა პუტინმა არაფერი დაუტოვა საერთაშორისო თანამეგობრობას, მასთან და მის ხელქვეით რუსეთთან ურთიერთობაში, რაც საბოლოო ჯამში დაასრულებს აი ამ ძალიან მტკივნეულ პროცესს საბჭოთა კავშირის დანგრევისა, რომელიც როგორც ჩანს არ დასრულებულა. საბჭოთა კავშირი შეიკუმშა, მაგრამ არ გაქრა. აი ეხლა ჩვენი ისე ვთქვათ თაობა ასაკების განსხვავებულობის მიუხედავად ერთად ამ ისტორიულ მონაკვეთზე ვიხილავთ ამ ყველაფრის დასრულებას ერთხელ და სამუდამოდ. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება იოლი პროცესი, იქნება დრამატული, არ გამოურიცხავ პუტინის ხელში ახალ ტრაგედიებს, მაგრამ ისტორიულად ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება ეს საბჭოთა რეალობა. Propaganda, რა თქმა უნდა, იქნება, იმიტომ რომ პუტინს გააჩნია, ასე ვთქვათ, თავისი ამბიციები, მას ყავს მომხრეები, ზოგი დაქირავებული, ზოგი გულწრფელი, მათ შორის საქართველოშიც და ისინი ასე ილაპარაკებენ. უბრალოდ ჩვენი ნათქვამი მიემთხოვა, მე ვამბობ, რომ ეს რიტორიკა, ეს პროპაგანდა კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ საბჭოთა კავშირი არ გამქრალა და ეხლა ვიხილავთ მის საბოლოო დანგრევას და გაქრობას. რისი წამალიც ერთადერთია, საერთაშორისო სანქციები და იზოლაცია. საბჭოთა კავშირს შეეძლო რამოდენიმე ათეული წელი იარსება, იმიტომ რომ მოახერხა ლენინ სტალინმა ჩაკეტილი ავტარკიული ეკონომიკური სისტემის შექმნა, რომელიც მნიშვნელოვანწილად გულაგის მილიონობით პატიმრის უფასო შრომას ეყრდნობოდა. და რუსეთის ფედერაცია საბჭოთა კავშირისაგან თუ რამით განსხვავდება, ეს არის სწორედ ეკონომიკური სტრუქტურა. Მას არ აქვს არავითარი უნარი, რომ იარსებოს იზოლირებულად და თუ კი საერთაშორისო თანამეგობრობა მას გამოუცხადებს სანქციებს, ეს არის დასასრულის დასაწყისი. Iată ასეთი მესმის, უბრალოდ არ ვიცი, თუ ხსმენიათ ასეთი ანეკდოტი, მთლიანად ვერ მოუყვები, არც თუ მთლად, ასე ვთქვათ, უწყინარია, არც თუ მთლად კორექტულია, მაგრამ თავდება ამ ფრაზით, რომ ამდენს ვერ დავლებ. ხო და აი ევროპასაც აქვს მოთმენის ლიმიტი და აი რაღაცა შეუძლია აიტანოს, რაღაცას ვერ აიტანს, იმიტომ რომ ესეც არის საერთაშორისო სამართლის უზარმაზარი სუბიექტი თავისი ღირებულებებით, თავისი ინტერესებით, თავისი ღირსებითა და ავტორიტეტით.
ის რაც პუტინმა გააკეთა, სწორედ აი ეს ვარი გადალახა. Რა თქმა უნდა, ევროპისთვის ძნელია დაპირისპირება, იმიტომ რომ საერთოდ ცივილიზებულ ქვეყნებს, ისევე როგორც ცივილიზებულ ადამიანებს, უფრო უჭირთ კონფლიქტში შესვლა, ვიდრე არაცივილიზებულებს. Მაგრამ არის რაღაცა, თქვათ, მომენტი, როდესაც ეს აუცილებელი ხდება, და აი მაშინ ცივილიზებული ქვეყნები, დემოკრატიული ქვეყნები ფლობენ უკვე ისეთ გვერდებს, რომელიც არაცივილიზებულს არ გააჩნია ხოლმე და ისა არაცივილიზებული მარცხ ხდება. აი მგონია, რომ ასე მოხდება ახლაც. Რა შეეხება საქართველოს ხელისუფლების რეაქციას, საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გაავრცელა ამ ბოლო რეფერენდუმთან დაკავშირებითაც. Თუმცა როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატური არის ხელისუფლება იგივე ყირიმში განვითარებული მოვლენებისათვის? Ის საგარეო საქმეთა სამინისტრო მთელი ამ კვირების განმავლობაში შედარებით ადეკვატურად იქცეოდა. იქ არიან პროფესიონალი ადამიანები, რომლებმაც იციან, როგორ უნდა დაწერონ ნოტები თუ განცხადებები და წერენ ხოლმე ამას. Მაგრამ როგორც თქვით, საგარეო საქმეთა სამინისტრო არის ნაწილი ხელისუფლებისა, კონკრეტული ბერკეტი, დიპლომატიური ბერკეტი. რეალურად ხელისუფლება ეს არის, ასე ვთქვათ, მინდოდა მეთქვა სამთავიანი ვეშაპი, მაგრამ თლად ვეშაპს არ გავს და თან ოთხი თავი აქვს ნამდვილაში. ეს არის პირველი მოქალაქე, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის სპიკერი და პრეზიდენტი. აი მათი ქმედებები ბევრად შორს არის ადეკვატურობისაგან ამ ვითარებაში. როდესაც ჩვენ ვითხოვდით, რომ საქართველოს პირველ რიგში უნდა ელაპარაკა მსოფლიოსათვის სანქციების აუცილებლობაზე, ისინი ამაში ვერ დავარწმუნეთ. Ну, მათი დამოკიდებულება ჩანს ასეთი არა, რომ მოდი გავეცალოთ, მოდი შევხედოთ თავისით რაც მოხდება, ვინც გაიმარჯვებს იმასთან დავამყაროთ, ასე ვთქვათ, კარგი ურთიერთობები. ეს არ არის სწორი პრინციპული საგარეო პოლიტიკა. ვიცი, თვითმართველობის არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის სახელით მერობის, თბილისის მერობის კანდიდატი ნიკა მელია იქნება. ძალიან ბევრი საუბარი იყო ნაციონალებში შიდა დაპირისპირებაზე, ბატონ დავით, და ძალიან ბევრი ლაპარაკი იყო იმაზე პრესაშიც, თუნდაც რომ გიორგი ვაშაძე შეიძლება დაეტოვებინა პარტია. თქვენ რა სიტყვით, რა პროცესებია პარტიაში და რამდენად კონკურენტული იქნება იგივე ნიკა მელიას კანდიდატურა? შიდა დაპირისპირებებზე ნამდვილად გადაჭარბა გული მგონია ლაპარაკი, შიდა უთანხმოებები ასეთა სხვადასხვაობა ბუნებრივია, რომ ასე თუ მრავალრიცხოვან ორგანიზაციაში, სადაც ბევრია, ასე ვთქვათ, სპიკერი, ლიდერობის უნარების მქონე ადამიანი, ეს ასეთა სხვადასხვაობა და უთანხმოებები იქნება. მე პირადად ვთვლი, რომ არ უნდა მოეხსნა გიორგი ვაშაძეს თავის კანდიდატურა, ეს პრაიმერი ჩატარებულიყო, ნუ მან ჩათვალა სხვანაირად, ხო? რჩებით ისევ ერთ ორგანიზაციაში ვფიქრობ, რომ ნაწილობრივ მაინც პრაიმერი შედგა, იმიტომ რომ იყო პირველი შეხვედრა, იყო მათი გამოსვლები თბილისის კონფერენციის დროს და იყო როგორც ჩანს ორივე მხრიდან შანსების, პერსპექტივების მოსინჯვა. და ნუ მოხდა ის, რაც მოხდა, შიდა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება იქნა მიღებული და არავინ არავის ამის გამო არ დაპირისპირებია. რაც შეეხება მელიას კანდიდატურას, მე არა ვარ მათ შორის, ვინც ყველაზე კარგად იცნობს ნიკას, თუმცა ვხედავ მის ნაბიჯებს საჯარო პოლიტიკაში და მიმაჩნია, რომ თბილისელებისათვის საინტერესოა და თბილისის არჩევნებში იქნება ნამდვილად კონკურენტუნარიანი. რა ბუნებრივია, რომ ისეთ რთულ ორგანიზმში, როგორც პოლიტიკური პარტია, ით უმეტეს იმ რთულ პერიოდში, როდესაც სახელისუფლოდან ოპოზიციურად იქცევია, რა, იყოს განსხვავებული აზრები. მე ვისურვებდი და ნორმალურ ქვეყნებში ამის უამრავი პრეცედენტი არსებობს, რომ ეს განსხვავებულობა ერთიანობის ფარგლებში დარჩენილიყო. და იქ ყოფილიყო, თქვათ, როგორც არ ვიცი, ამერიკულ რესპუბლიკურ პარტიაშია, რომ არსებობს სხვადასხვა ფრთები, სხვადასხვა დამოკიდებულებები აქვს მთელი რიგი საკითხებისად. საგარეო პოლიტიკაში ზოგი იზოლაციონისტია, ზოგი პირიქით. და ასე შემდეგ უამრავი თემაა, ხო? ვისურვებდი, რომ აი ესე მომხდარიყო ერთიან ნაციონალურ მოძრაობაშიც. თუ ვინმე სხვა ხედვა ექნება და
თქვათ, სხვა ცალკე დამოუკიდებლად გააგრძელებს პოლიტიკურ ცხოვრებას, ესეც არ არის ნამდვილად ტრაგედია. Იმაჩნია, რომ რაღაც ძირეულ იდეოლოგიურ მომენტებზე, მიუხედავად იმისა, თუ ვინმე თქვათ, წასვლას დააპირებს ცალკე მოღვაწეობას, მაინც დაგვრჩება ერთიანობა. Da, amit pirikit შეიძლება ხელი შეუწყოთ ჯანსაღ მრავალპარტიულობის განვითარებას საქართველოში და არა ისე როგორც ახლა არის რომ ამის სამედიცინო დიაგნოზის მიხედვით ვიყოფით ნაცებად და ქოცებად, ხო? Da, ну, რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება ხდებოდეს, მიმაჩნია რომ კარგი იქნება თუ ყველაფერი მოხდება ცივილიზებულად და კულტურულად. Modit მე ჩემ პირადას გეტყვით, იმიტომ რომ ალბათ ასეთ საკითხებზე არსებობს პოლიტიკური საბჭო, 60-ზე მეტი ადამიანია შეგვიდა და იქ განიხილება ხოლმე ასეთ საკითხები, მაგრამ მიმაჩნია რომ ეს არის კონსტიტუციის დარღვევა. Არანაირი სურვილი არ მაქვს ამ პროცესში მონაწილეობის მიღება, რადგან როგორც გითხარით, ეს არის მიღებისა, რადგან ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, მაგრამ პოლიტიკური მოსაზრებებით რაღაცა საკითხებზე აზრის გამოთქმის აუცილებლობიდან გამომდინარე არ გამოვრიცხავ ზოგიერთ შემთხვევაში ასეთ თავყრილობებში მონაწილეობას. ქდმ როგორც ჩანს აღარ არსებობს, ყოველ შემთხვევაში იმ ფორმით როგორადაც არსებობდა, არც იდეოლოგიურად და არც ორგანიზაციულად. Ასე რომ ერთხელ მეგონი ეს იყო ვახტანგ ხმალაძე, რომლის ძალიან ბევრ მოსაზრებას არ ვეთანხმები, მაგრამ ის მახსენდება ათეული წლის წინ ქონდა ნათქვამი, რომ ნულს რო ნული მიუმატო, ჯამი მაინც ნული იქნება. Იმაჩნია, რომ დაახლოებით ასეთი შემთხვევა არის, ასეთი ვთქვათ მეტაფორა შეიძლება იქნას გამოყენებული. Და გარკვეულ რაღაცა ხმებს აიღებენ, ბუნებრივია, მაგრამ არ ამგონია, რომ ან მართველ კოალიციას, ან ძირითად ოპოზიციურ საპარლამენტო პარტიას სერიოზული კონკურენცია გაუწიონ. Მე ვერ ხედავ მათ ნიშას გარდა იმისა, რომ ეს იყოს აი ღიად გაცხადებული პრორუსული, ეს ვთქვათ, განწყობების გამოყენება, რაც ბურჯანაძეს ახასიათებს ხოლმე. Ну ту ისინი ერთად იქნებიან, ეს იქნება ისევ მაინც ბურჯანაძე და მეტი არაფერი. Თუ ცალკე იქნებიან, კიდე უფრო გაუჭირდებათ რაიმე შეცვლა. Ასე შეიძლება თქვენთვის ან არ ვიცი საზოგადოების ნაწილისთვის მოსაბეზრებელი გახდა ჩვენი ლაპარაკი იმაზე, რომ ყველაფერი ამის უკან არის პოლიტიკური ინტერესი და არავით არ არის, ასე ვთქვათ, ობიექტური მიუკერძოებელი სამართლიანობის აღდგენა. Და ნუ ამ საქმეშიც ეს ჩანს, ისევე როგორც ბევრ სხვა საქმეში, უფრო მძიმე საქმეებში, მაგალითად ეს ბოლოდროინდელი ახალი იერიში პროკურატურისა ახალაიების ოჯახზე, ხო? Ასევე მგონია, რომ ამას თუ ვერ დაამტკიცებს პროკურატურა, რასაც ახლა იძახის საქმეზე, რომელზეც მაინც და მაინც დიდი ხმაური არ გამიგია განსხვავებით გირგულიანის საქმისგან და რობაქიძის საქმისგან. რობაქიძის საქმეზე ხელები მწარედ დაიწვეს. ეხლა ახალი თემა წამოწიეს და თუ ამის რამენაირად დამტკიცება ვერ შეძლეს, რა მოხდა ნავთლუღის ბაზართან და ვის მიერ მოხდა, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება საბოლოოდ გააკეთებს დასკვნას, რა მატყუარებთან, ცილის მწამებლებთან გვაქვს საქმე. Ანუ ძალიან სასწორზე შეიგდეს თავისი თავი, გულისხმობ ხელისუფლებას და პროკურატურას და იგივეს პარალელურად ახლა უკვე ვთქვათ ინტელექტუალურ საგანმანათლებლო სფეროში აკეთებენ, რაზეც უკვე დაიწოს ხელები, ისევ ამას იმეორებენ. Ну, ჩანს, რომ ამ ხალხს არც არაფერი უსწავლია, არც არაფერი დაუვიწყებია, ანუ პროცესურად არ დაუვიწყებია და არც უსწავლია. კახა ბენდუქიძე არის ბუნებრივია თვითონ იყო შემოქმედი იმ რეფორმებისა, რაც ტარდებოდა და არის
იმცხრაწლის ყველა იძახის რო ამცხრაწელიწაში ყველაფერი ვერ იქნებოდა კარგი, იყო ცუდიც, ხო? მაგრამ თლიანობაში ამცხრაწლის მხარდამჭერ. Შესაბამისად არის ძალიან თან ინტელექტუალი, გარკვეული ფინანსური რესურსის მქონე, შესაბამისად ივანიშვილი და ღარიბაშვილი მას აღიქვავენ როგორც მტერს. Და მათი მარტივი ლოგიკით მტერს უნდა ანგარიში გაუსწორონ, დაახლოებით ისე როგორც პუტინი უსწორებს ანგარიშს უკრაინას. მათთვის იქნებოდა ამაზარალებელი თვითონ ეს ყველაფერი. Mm-hmm.